როგორც ხედავთ ლექციის სათაურიდან, დღეს ვილაპარაკებთ ისეთი მნიშვნელოვანი სოციალური ქცევების წარმოშობაზე, როგორც არის ტყუილი და ინოვაციურობა. ეხლა ტყუილი რატომ არის კავშირში ტყუილი და ინოვაციურობა ერთმანეთთან? მე შევეცდები ლექციის განმავლობაში დაგანახოთ ეს და ეს კავშირი არის და ეს კავშირი არის ევოლუციური. სანამ ამაზე და უშუალოდ გადავიდოდეთ და ლაპარაკს დავიწყებდით, განვიხილოთ ესეთი საინტერესო ფენა, როგორც არის ინტელექტუალთა ფენა, რომელიც არის ყველა საზოგადოებაში, ყველა არსებულ საზოგადოებაში, ესე გამის გარეშე არც ერთ საზოგადოება არ არსებობს. დღეს და როგორც ჩანს, არც არასოდეს არ არსებობდა. ეს ინტელექტუალური ფენა შედგება წევრებისგან, რომლებიც ესე იგი არ არიან არც შამანები, არც ბელადები, არც მუშები, არც გლეხები, ესე იგი ეს არის ხალხი, რომელიც ასრულებს რაღაცა გარკვეულ სამუშაოებს. მაგრამ ეს არ არის არც რუტინული სამუშაო ყოველდღიური, ეს არ არის მუშის სამუშაო, ეს არ არის მეურნეობის სამუშაო და ეს არის შამანის და ბელადის სამუშაო. ეხლა ვითარება რა არის ამ შემთხვევაში, ესე იგი როგორი გავითარება? ესე იგი შამანი და ბელადები არიან ადამიანები, რომლებსაც მოიპოვეს საკუთარი პოზიცია, საკუთარი უდანების და გარემო პირობების დამთხევით, გახდნენ წარმატებულები და გააგრძელეს შემდეგ ფუნქციონირება საზოგადოებაში, როგორც ამ საზოგადოების მმართველებმა. როგორც ჩანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩანს, პირველ საზოგადოებაში შამანების იდენტიფიცირება, როგორც გითხარით, შამანი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია. ხო, იმიტომ რომ შეიძლება დიდი გამართიანებული რიტუალის წარმართვა, აქ ლაპარაკია ჰომო საპიენსების საზოგადოებაზე, შეიძლება დიდი გამართიანებული რიტუალის წარმართვა, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო შენარჩუნებისათვის საზოგადოების როგორც იჯანსაღის, ასევე მენტალური მდგომარეობის და ამ შემდეგ. ანუ შამანი აკეთებდა იმას, რასაც მოხდა სოციალური ბედნიერება იმათვის ტომის წევრებისათვის. ამიტომაც მისი იდენტიფიკაცია, ანუ იმ ადამიანის იდენტიფიკაცია, ვისაც კარგად შეუძლია წაიყვანოს დიდი გამართიანებელი რიტუალი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და როგორც ჩანს, ესეც არის ძალიან ბევრ კულტურაში დარჩენილი, როგორც ჩანს, შამანების შერჩევა ხდებოდა ბავშვობიდანვე. ანუ პატარობის ასაკიდანვე. ეხლა ეს წესი გაიკვირდება და ბევრ განვითარებულ საზოგადოებაში არის დარჩენილი. მაგალითად, აი რო ავიღოთ გერმანული განათლების სისტემა, სადაც დაახლოებით მე-6 კლასის მიდამოებში ხდება ბავშვების დაყოფა უნარების მიხედვით. მათ ვისაც აქვთ უნარი, რომ ესე ამბობ ყოველთვის გერმანული განათლების სისტემის მშობლები, მათ ვისაც აქვთ უნარი, რომ გააგრძელონ ფუნდამენტური მეცნიერების სწავლა, მიდიან გიმნაზიაში, მათ ვისაც აქვთ უნარი, რომ პროფესიული ჩვევები განევითარონ და პროფესიული მათი მომავალი არის პროფესიული, ისინი მიდიან რეალურ სასწავლებელში, რეალ შულეებში. და ეს განსხვავება არსებობს, ამას საკამათოა რა თქმა უნდა, მაგრამ პრინციპული განსხვავება დავუშვათ აფრიკულ ტომებში ბავშვის შერჩევისა, ბავშვობის ასაკიდანვე მომავალ შამანად და მაგალითად ტიბეტში დალაი-ლამის შერჩევა დალაი-ლამად, იცით თქვენ რომ ტიბეტში არის ესეთი წესი, რომ როდესაც დალაი-ლამა ხდება, ბერები მიდიან უახლოეს სოფლებში და ეძებენ ბავშვს, რომელსაც ჩასახლდა დალაი-ლამას სული. და შემდეგ ის მოყავთ უკან მონასტერში და ის სწავლობს და იზრდება და ხდება დალაი-ლამა. ну ეხლა ბოლო დალაი-ლამამ გამოაცხადა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია თანამედროვე სამყაროსათვის, გამოაცხადა, რომ შემდეგი ინკარნაცია აღარ მოხდება დალაი-ლამას, ანუ ის არის ბოლო დალაი-ლამა, რომელშიც ეს ინკარნირება მოხდა, ну გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ სულ უფრო სასაცილო და არადამაჯერებელი ხდება მთელი მსოფლიოსათვის აი ამ სულის გადასახლება გადასული ადამიანიდან ცოცხალ ადამიანში. და ყოველ შემთხვევაში ეს წესი არის ძალიან მყარი. ანუ ხო როგორც ხედავთ, ეს არის როგორც გერმანულ განათლების სისტემაში, ასევე აფრიკულ ტომებში, ასევე ტიბეტშიც, ასევე ბევრგან. ანუ აი თავისთავად ესე იგი ესეთი ისა აი საერთოდ ზოგადად განათლების სისტემას რო შევხედოთ, ხო? განათლების სისტემაში დღეს არის ესეთი სულ არის ესეთი კამათი, ხო? რომ რაჯობია ეს ზოგადი განათლება მიცეს ბავშვებს სკოლაში, რომ ყველაფერი იცოდნენ და მერე რაღაცა უფრო გვიან ეტაპზე აირჩიონ თავიანთი მომავალი პროფესია და მომავალი ბედი, თუ ეგრევე გავაკეთოთ ესეთი გადარჩევა უკვე უნარების მიხედვით და ეგრევე ვთქვათ, რომ აი აქედან გამოვა მეცნიერი, აქედან გამოვა ისე დავუშვათ მხატვარი, აქედან გამოვა მუსიკოსი, ესე გავაკეთოთ. ანუ აი ეს არის აი სწორედ ის კამათი, რომელიც აი პირველ საზოგადოებებში ჯერ კიდევ წარმოიშვა და რომელიც დამყარებულია იმ ქცევაზე, რომელიც ჯერ კიდევ პირველ საზოგადოებებში წარმოიშვა, აი სწორედ ამ შამანის და ბელადის შერჩევის მიმართულებით. როგორც გითხარით, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და მნიშვნელოვანი მომავალზე ორიენტირებული აქცია. მაგრამ ამავე დროს არიან ისეთი ადამიანები საზოგადოებაში, ხო, რომ წარმოვიდგინოთ პირველი საზოგადოება, რომლებიც შეიძლება ვერ ხდებიან შამანები, მაგრამ ისინი არ არიან
არ ჩვეულებრივი ხალხი, ხო? ისინი შეიძლება ვერ ამჟღავნებენ იმ სათანადო ნიჭს, რომ გახდნენ მაინდა-მაინც შამანი ან მაინდა-მაინც ბელადი, მაგრამ მათში არის რაღაცა, მათ შეუძლიათ რაღაცები, რაც არ შეუძლიათ სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. აი სწორედ ეს უდევს საფუძვლად ესე იგი შამანობის პრეტენდენტების ფენის წარმოშობას ეთყობა თავიდან ესე იყო. აი ეს წიგნი ყველათ არ არის მოტანილი ეკრანზე, ეს არის ჯეიმს ჯორჯ ფრეზერის ძალიან პოპულარული წიგნი ოქროს შტო, შეგიძლიათ ნახოთ, დარწმუნებული ვარ. ხო, პირველი ვერსია 8 ტომიანია, იმ საკითხს არ გიჩვენებთ, მაგრამ არსებობს 1 ტომიანი ვერსიაც, რომელიც დარწმუნებული ვარ დევს ინტერნეტში უფასო წყაროებში. ხო და მთელი იდეა, ისე როგორც ბევრი მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის დასაწყისის ანთროპოლოგის, მე-20 საუკუნის პირველი ნახევრის ანთროპოლოგის იყო ის, რომ ეს ყველა მითოლოგი, ყველა მითიური კორპუსები, მითების კორპუსები მეტნაკლებად ერთი სქემით იმართება და ერთ ქარგაზე არის მოჭრილი. აი ესეთი ეს პრინციპი ისე იყო ძალიან პოპულარული ევოლუციონისტური მიდგომა იყო, დარვინზე გელაპარაკეთ მე მგონი უკვე ევოლუციონისტური მიდგომა იყო, რომელიც ცდილობდა ყველა მითის კორპუსში ეფოვნა რაღაცა საფუძველ მითები, რომ საფუძველ სტრუქტურა, რომელზეც ეყრდნობოდა ყველა არსებული მითების კორპუსი და ჯეიმს ფრეზერი ამბობს, რომ ეს მართლა ესეა, რომ ყველა მითი ევოლუცირებს რაღაცა ერთი სტრუქტურიდან და ამ სტრუქტურის ძირითადი მომენტი არის კონკურენცია ბელადობისათვის, იგივე შამანობისათვის. ანუ აი ამ ერთ-ერთი მითის მიხედვით, რომელსაც ფრეზერი განიხილავს და ამბობს, რომ ეს არის ფაქტიურად საფუძველი ყველა მითური კორპუსის, არის მოქმედება, როდესაც ბელადი წელიწადში ერთხელ მიდის გარკვეულ ადგილას და ელოდება პრეტენდენტს. ის უნდა შეებრძოლოს ამ პრეტენდენტს, თუ მოუგო ხომ კარგი რჩევა ბელადა, თუ პრეტენდენტს მოუგო და მოკლა ბელადი ან შამანი, ის იღებს ოქროს შტოს და ხდება მისი ადგილმონაცვლე. აი ეს პრეტენდენტობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ გავიგოთ ჩვენ საზოგადოება და მეორე პირველ ყოფილი საზოგადოება, რომელიც არის ჩვენი საზოგადოების უშუალო წინაპარი. აი სწორედ ამ პრეტენდენტების გაჩენა იყო ის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელმაც ერთი მხრივ გამოიწვია ეს, რომელიც არის წინაპარი ინტელექტუალთა ფენის და მეორე მხრივ ინოვაციებსაც დაუდო საფუძველი. ხო, პრეტენდენტმა იმისათვის რომ დაამტკიცოს, ეხლა ეს ჰიპერბოლიზებული ვერსია, ხო, რომ მაინც ბრძოლით უნდა მოხდეს და სიკვდილით ერთი შამანის მიერ მეორეთი ჩანაცვლება. მაგრამ იმისათვის რომ პრეტენდენტებს დაემტკიცებიათ, რომ ისინი მართლაც შეიძლება იყვნენ შამანები, ხო, ისინი რაღაცებს აკეთებდნენ, ხო, რაღაცებს იგონებდნენ, რაღაცებს აკეთებდნენ, პერფორმანსის ახალსახეებს იგონებდნენ და შესაბამისად ამით ისინი არწმუნდნენ საზოგადოებას, რომ ისინი მართლაც არიან პრეტენდენტები და რაღაცა სიტუაცია თუ გამოიცვლებოდა, ისინი იყვნენ პრეტენდენტები ამ შამანობის. მაგრამ ამის გარდა კიდევ როგორც ჩანს არსებობდა კიდევ ფენა, რომელიც კი იქცეოდნენ როგორც შამანობის პრეტენდენტები, მაგრამ რეალურად მათ ეს პრეტენზია არ ჰქონდათ. ეხლა ერთწუთი დავანებოთ თავი ამ შამანებზე ლაპარაკს და განვიხილოთ ცხოველთა სამყარო. ანუ ცხოველთა სამყაროში რა ხდება ამ მიმართულებით. იცით თქვენ სასკოლო წიგნებიდან, რომ არსებობს ისეთი ქცევა კი არა, ისეთი ფაქტი ბუნებაში, როგორც მიმიკრია, როდესაც ცხოველი იღებს რაღაცა სხვა რაღაცის გარეგნობას, ხო? იქნება დაუშვათ ეს ფარშევანგის კუდი, რომელიც გავს დიდი ცხოველის თვალებს, თუ იქნება მწერის ფორმა, რომელიც წააგავს ხეს ან ფოთოლს ან სხვა რაღაცას. აი ეს ორი სხვა და არის კიდე აპოსემატური ქცევა, როდესაც ცხოველები იქცევიან გარკვეულოდ თავის სხვად მოაჩვენონ ვიდრე არიან, ხო? აი მაგალითად აპოსემატური ქცევა არის, როდესაც გაბრაზებას სიმულირებენ ცხოველები, ან დათვი როდესაც უკანა ფეხებზე დგება და ხელების ქნევას იწყებს, ან როდესაც არის ორი მას შორის ორი ინდივიდს შორის დაპირისპირება და ხდება დემონსტრირება თავის სხეულის ნაწილების, რომ ის არის ამის რომ უნდა აჩვენოს, რომ ის არის უფრო ძლიერი და მასთან შებრძოლება არ ღირს. მაგრამ ეს ორი ქცევა არის ცხოველთა სამყაროში. ახლა მიმიკრია ეს არ მოითხოვს ენერგეტიკულ დანახარჯებს, იმიტომ რომ მიმიკრია ეს არის მუდმივი, ფაქტობრივად მას აქვს ცხოველს ეს ფორმა და ის ძალისხმევას და ენერგეტიკულ დანახარჯებს არ საჭიროებს. ვიდრე არ საჭიროებს ვიდრე აპოსემატური ქცევა. აპოსემატური ქცევა საჭიროებს დროის დანახარჯებს, არა მარტო დროის, არამედ ენერგიის დანახარჯებსა და ის როგორც წესი ვრცელდება ძალიან ცოტა ხანს, იმიტომ რომ სულ ცხოველს არ შეუძლია აპოსემატურად მოიწვიოს, იმიტომ რომ სხვა რაღაცებს უნდა აკეთოს, ყველა იმიტომ რომ საჭმელი უნდა მოიპოვოს, ხო? ესე იგი ცხოველები ეს არის რა თქმა უნდა ტყუილი ორივე, მაგრამ ახლა როგორ იტყუებიან ცხოველებს? ცხოველები იტყუებიან დაახლოებით ისე როგორც ბავშვები, ხო? გინახავთ, ხო? ბავშვები როგორ იტყუებიან? ბავშვი იტყუება მანამ, სანამ მისი ტყუილის შენარჩუნება არ მოითხოვს დიდ ენერგეტიკულ დანახარჯს, ხო? მოიტყუება, რაღაცა პერიოდი იტყუება, მე თუ ნახავს რომ ეს ტყუილი უკვე რა ძალიან დიდ მსხვილს მოითხოვს მისგან, იტყვის ხო, კაი, მოიტყუე და ანებებს თავს
აი ამ ტყუილის განხორციელებას. და სწორედ იგივეა ცხოველებში. ცხოველებს აქვთ ეს აპოსემატური ქცევა ბუნებრივია, მაგრამ ეს მოითხოვს ენერგეტიკულ დანახარჯებს და ამიტომაც ეს დიდხანს არ გრძელდება. განსხვავებით იმისაგან ცხოველთა სამყაროსაგან ადამიანთა სამყაროში ტყუილი ხდება, იმიტომ რომ ნაკლები ენერგეტიკული დანახარჯი გააკეთო. ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება, რომ გელაპარაკებთ აი იმაზე. ინტელექტუალთა ფენაზე, ანუ ამ შემთხვევაში ისინი იტყუებიან არა იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა შეინარჩუნონ, არამედ იმიტომ რომ აი ამ ტყუილით იცხოვრონ უფრო ადვილად, უფრო ნაკლები ენერგეტიკული დანახარჯი გაწიონ, ვიდრე დავუშვათ მოუწევათ მათ გაეწიათ ეს ენერგეტიკული დანახარჯი, რომ მართლა დავუშვათ გამختارიყო შამანები ან მართლა დავუშვათ გამختارიყო ბელადები. მოკლედ ეს არის ესეთი შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის რაღაცა ერთგვარი იოლი გზა იმისაკენ, ადვილი ცხოვრებისაკენ. ესე იგი საბოლოო ჯამში მე გითხარით თქვენ ხო რომ ესე იგი ეს იყო ერთი მიმართულება რამაც გამოიწვია ჩვენი საზოგადოების ინოვაციურობაზე ორიენტირებულობა, იმიტომ რომ იყვნენ ესენი აი ეს შამანობის პრეტენდენტები ჰომო საპიენსების საზოგადოებაში, რომლებიც რაღაცას აკეთებდნენ იმისათვის რომ თავიანთი პრეტენდენტობა დაემტკიცებიათ, რაღაცებს აკეთებდნენ, ახალ პერფორმანსებს იგონებდნენ, ალბათ იგონებდნენ იმ გზებს, როგორ უნდა მიიღოთ ადამიანებს სოციალურ ბედნიერება. და ისინი ალბათ რაღაცა მაგრამ ისინი დავუშვათ არასოდეს არ იკავებდნენ აი ამ იმისი პრეტენდენტების რეალურ პრეტენდენტების არ ჩამანების ადგილს. ისე ამ შემთხვევაში რაც საინტერესოა, აი ეს ფენა რომელიც წარმოიშვა, ესე იგი ეს იმას კი არნიშნავს, რომ შემდეგ ყოველი ფენა იტყუება, ხო ესე თქვენ ჩათვალოთ მე ვამბობ, რომ აი ხლა ინტელექტუალ ფენა რო არის, ის იტყუება. ის არ იტყუება, ის არის თავის სოციალურ როლში, რომელიც მას საზოგადოებამ შესთავაზა, მაგრამ წარმოშობა ამ ფენის როგორც ჩანს იყო ეს, ანუ ერთი მხრივ ეს არის შამანობის პრეტენდენტები, რომლებიც არიან რეალურად არიან შამანობის პრეტენდენტები, მეორე მხრივ არიან ესე იგი ფენა, რომელიც სიმულირებს პრეტენდენტობას. აი ეს ორი საინტერესო ჯგუფი ადამიანების დაედო საფუძვლად იმ ფენას, რომელსაც ჩვენ დღეს უწოდებთ ინტელექტუალურ ფენას და რომლის გარშემო ფაქტიურად არც ერთი საზოგადოება არ არსებობს. ანუ იქ წინა ლექციებში მე გითხრათ თქვენს რომ მეორე ფენაც, მეორე ესე იგი მიმართულებაც არსებობდა ადამიანთა საზოგადოებაში, უკვე ნეანდერტალელების მიერ შემოტანილი კვლევის უნარი, რომელიც აუცილებელი იყო მათთვის იმისათვის, რომ ბედნიერების საფუძველი, ანუ ეს ენდოგენური ოპიოიდების გამოყოფის საფუძველი ეგონან. მოკლედ აი ეს ორი შეერთებისას, ანუ ჩვენ რის შედეგადაც ჩვენ წარმოვიშვით, ხო, ნეანდერტალელები როდესაც ასიმილირდნენ თავიანთი ასიმილირდა ადამიანთა საზოგადოებაში, აი მივიღეთ მაშინ ეს ორი მიმართულება, ხო, ერთი მხრივ ესე იგი ადამიანები, რომლებიც პერფორმანსს აკეთებენ, ანუ იგონებენ ახალ პერფორმანსს, მე ვქო ადამიანები, რომლებიც იკვლევენ რაღაცებს. ხო, ეს არის ეს ორი ძირითადი და მნიშვნელოვანი რამ, რაც დღეს დგას ჩვენი საზოგადოება. ერთი მხრივ ჩვენ საზოგადოებაში არის ხალხი, რომლებიც იკვლევს და ტექნოლოგიას ქმნიან, მეორე მხრივ არის ხალხი, რომელიც პერფორმანსებს აკეთებს და ასევე რომლებიც ქმნიან ტექნოლოგიას. აი ეს ორი მნიშვნელოვანი მომენტი გადაიკვეთა, როგორც ჩანს 50000 წლის წინათ და 30000 ჩამოყალიბდა საბოლოოდ 30000 წლის წინათ და ამის შედეგად მივიღეთ ის ძალიან სწრაფი განვითარება, რითაც ხასიათდება ადამიანთა საზოგადოება. ანუ აქ მნიშვნელოვანი რა არის, რომ აი ტექნოლოგიური განვითარებაც კი, რომელიც არის ძალიან რომელიც გამოყოფს ძალიან, ხო, ადამიანთა საზოგადოებას, ცხოველთა საზოგადოებიდან, ეს აი იმ მნიშვნელოვანი მიმიკრიის და აპოსემატური ქცევის ევოლუციაა ადამიანთა საზოგადოებაში. ანუ რაც ვამბობ ამ შემთხვევაში, რომ ეს მიმიკრია და აპოსემატური ქცევა, რომელიც დამახასიათებელია ცხოველებისათვის, ადამიანთა საზოგადოებაში გადაიქმნება როგორც ინტელექტუალთა ფენა და ინტელექტუალთა ფენის ძალისხმევები გააკეთონ რაღაცა ახალი საზოგადოებაში. იმისათვის, რომ მათ რაღაცა მოიპოვონ კონკრეტული სოციალური სტატუსი, რომელიც მათ ჭირდებათ, რომელიც მოიპოვონ კონკრეტული სოციალური სტატუსი. ანუ მას მერე რაც ეს ქცევა გახდა საყოველთაო, ხო, მე უბრალოდ ეს ფენა ჩამოყალიბდა და შესაბამისად ნებისმიერ საზოგადოებას თავაზობს თავის წევრებს, როდესაც ის იწყებს სოციალიზაციას, რომელ ჯგუფში ჩაჯდება, ხო, დავუშვათ ის ჩაჯდება, დავუშვათ ელიტაში, ჩაჯდება, თავაზობს ხო, ну ზოგიერთ საზოგადოებას არც თავაზობს, ზოგიერთ საზოგადოებაში პირდაპირ კასტურია და ეს გამოწერილია, ვინც ჩაჯდება, მაგრამ ნებისმიერ საზოგადოებაში ეს ფენა არსებობს და არსებობს შანსი, რომ ამ ფენაში ადამიანმა დაიკავოს თავისი ადგილი. ანუ მნიშვნელოვანი რა არის ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ინტელექტუალურ ფენაზე, ეს არის შეიძლება ამას დავარქვათ როგორც წარმოშობილი მიმიკრიდან და აპოსემატური ქცევიდან, მაგრამ დღეს მას უკავია ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, რომლის გარეშეც ნებისმიერი საზოგადოება საკუთარ თავი არ წარმოუდგენია, ეს არის ინოვაციურობა, რომელიც ჩვენი საზოგადოების ძალიან ღრმა საფუძველში დევს.